ნებისმიერ ადამიანს რომ ჰკითხო, რა არის კაცობრიობის ყველაზე დიდი გამოგონება, ალბათ უმრავლესობა გვეტყვის, რომ ბორბალიო. ან თვითფრინავიო, ან კომპიუტერიო, ნუ მოკლედ არავინ არ იტყვის იმას, რომ დანა არის კაცობრიობის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი გამოგონება. ვინ იცის, თუ არა მონადირემ, რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს ინსტრუმენტი ჩვენს ცხოვრებაში. ეს დანა ესპანურია, მიგელ ნეიტოს მიერ წარმოებული. ფოლადით N-58. ჩვეულებრივი უჟანგავი ფოლადებისაგან, 400-ებისაგან საკმაოდ განსხვავებული აღმოჩნდა. ამისი ლესვა არც თუ ისე ადვილი არის, სპეციფიურად უნდა გალესვა. თუმცა სწორი გალესვის შემდგომ ვღებულობთ საკმაოდ მაღალხარისხიან ჭრას. შეგვიძლია ფურცელზეც ვსადოთ. აო, მადლობა. გადასარევი ჭრა აქვს. ვიზუალურად ძალიან ეფექტური არის. პლუს ამას ძალიან კომპაქტურია, რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ნადირობისას. შესრულება ძალიან ისეთი არის, რაც არ უნდა კაპრიზული იყო, დეფექტს ვერ უპოვი. საკმაოდ მაღალხარისხიანი ინსტრუმენტია. როგორც ვთქვი, წუნს საერთოდ ვერ დაუდებ რა. არც ამოშვერილი არ არის ზედმეტად, როგორც დაბალხარისხიან დანებში რო ხდება ხოლმე, ხო იცით? ძირითადად ამ დანის დანიშნულება არის ჩემთვის რა, მე ესე ვიყენებ სამზარეულოს პირობებში რა, უფრო სწორედ ტყის სამზარეულოს პირობებში ვგულისხმობ. გადასარევად ჭრის ნებისმიერ პროდუქტს და მათ შორის ხორცსაც კარგად დაჭრის რა, თუმცა ასე თქვა თერმულად დაუმუშავებელ ხორცს ამითი არ ავჭრი. მაგისთვის ეს დანა მაქვს. მუელას პრედატორი. ტაქტიკური დანა გახსოვთ ალბათ, ამაზე მქონდა გაკეთებული განხილვა. როგორც აღნიშნე, ამ დანის პლუსი ის არის, რომ ძალიან მსუბუქი არის. პლუს კომპაქტურია. თითის სიგრძეა ფაქტიურად. ერთ-ერთი ნაკლი ამ დანას რაც აქვს, ის არის, რომ აი აქ ნახრეტი არა აქვს იმისათვის, რომ დაუშვათ გაუყარო რამე პატარა ასე ვთქვათ თოკივით, როგორც აი ამ დანას რო ქონდა, თუ გახსოვთ. აი აქ გაუყრი, ნუ იმისათვის, რომ უკეთესად რომ დაიჭირო და ისედაც რო არ დაგეკარგოს რა. ეს რა ძალიან პატარა არის, აი იმისოდ რო შეიძლება ჯიბეში ჩაიდო და ვერ ციპოვო. ასე რომ მართლა მოუხდებოდა აი აქ პატარა ნახრეტი, რითიც შეიძლებოდა, რომ ბრელოკის ვარიანტში დაიკიდებდი რა. ადვილად დაკარგვის შანსი გამოირიცხებოდა. არხის დახმარების მსურველთათვის ყველა ვიდეოს ქვეშ აღწერაში მითითებული მაქვს რამოდენიმე საშუალება: საბანკო ანგარიში, PayPal-ის მისამართი და ასევე ჩემთან საკონტაქტო საშუალება. არხის გამოწერაც ერთ-ერთი საშუალებაა გვერდში დგომის. ისთვისაც მადლობელი ვარ, მეგობრებო. დანა მართლაც კარგია. მყარად არის შეკრული. ლამაზიცაა. კაი დიზაინი აქვს. მისი ყველა დეტალი შესრულებულია ისეთ დონეზე, რომ პრეტენზიას ვერ გამოთქვამ, როგორც აღნიშნეთ. წყლის არეშინია. იმის გამო, რომ ყველა მისი დეტალი უჟანგავი მასალისგან არის გაკეთებული და წყალსაც ვერ იწოვს იმის გამო, რომ ტარი გაკეთებული არის რაღაცა პლასტიკატისგან. ხარისხიანი ლამაზი პლასტიკატისგან. ჩემი აზრით მონადირისათვის მაინც არივარგებს იმის გამო, რომ მნიშვნელოვანი ორი დეტალი აკლია. ამ დანას რომ ქონებოდა ჩამკეტი, ანუ ფიქსატორი, გაცილებით უფრო მოხერხებული იქნებოდა და შესაბამისად უსაფრთხოც. აი ზუსტად აი ამის გამო პოზიციონირდება ის ჩემთვის, როგორც ქალაქის დანა რა, ესე რომ ვთქვათ.
მისი გამოყენება ექსტრემალურ ვითარებაში გამორიცხულია. უნებლიე ჩაკეტვის დროს შესაძლოა თითებიც კი წაგაჭრას. Ну, უკეთეს შემთხვევაში დაზიანება გარანტირებული გაქვს. საბოლოო ჯამში კარგი დანაა, მაგრამ ხაზგასმით აღინიშნება ის მომენტი, რომ აი ეს ორი დეტალი რომ გქონებოდა, ძალიან მაგარი იქნებოდა. პირველი, ფიქსატორი და მეორე ნახრეთი მარყუჟისათვის რა. და ბოლოს, არ დაგავიწყდეს, რომ შენი დანა ყველაზე მაგარი დანაა და ყველაზე ლამაზი. არც ხელს აქტკენს, არც მძიმეა და ეს ყველაფერი იქამდე გრძელდება, სანამ შენ ის მოგწონს. აბა თქვენიც, მაგრად.